გამარჯობა, მოგესალმებით კაცების მომდევნო ეპიზოდი. კვლავ YouTube-ზეა, აქვე შეგახსენებთ, სანამ ლაბაზემ შემაწყვეტინა, რომ გამოიწერეთ და გამოიწერეთ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და ყველაფერი დააყვინეთ. დააყვინეთ არა, დანარჩენი დააყვინეთ, ყველაფერი გა. და მიბრძანდით ელი ტელევიზორიდან. დათი გადავიდა ნახე. ფილიალებში ან ონლაინ მაღაზიაში iCTLG და შეიძინეთ ფასდაკლებით ბოშის ყავის აპარატების მთელი სერია. პრომო კოდით კაცები უც სადიშო ეგმა ის. ბიჭო, იმასავით დამემართა. შეაკერინა. არა. ჩემი წუწუნი იმის შესანიშნავ პრობლემსო წარმოვიდგენდი შენზე ვიდრე მაგზომის რესურსო იყო. ყველა ფეთურმე არც ესე ყოფილა. სამზომის პერსონები არ არსებობენ, მითხოთ ფეხბურთელები. დამთავრდა და წამოვიდა და წამოვიდა. შენი ჩაწოლილი საქონელი. შენი წუწუნი მოვისმინეო. გიორგი კინდირაიო და მირეკა წუწუნი რა გული მომიკვდაო და ეს ფორმები რო ჩამოვიდაო, დიდებიო, ცოტა იყო და ვაი მე ერთი მაიკა როგორ ვიშოვე თუ მაჩუკა. შენც კიდე იმაზე იწუწუნე რაღაცა, დინარა მაქ. 4 ახარა დინარა. 4x-ელი და 5x-ელი წითლები. გუშინ მირეკა შონზო. უყურე გადაცემას და გული დამეცვალა და თეთრი 5x-ელი. მაქო გადადებული შენთვისო. ანუ თეთრი და 2 გაქ. 4 მაქვს უკვე. 2 აღებული მაქვს და 2 შემძლია მივიდე და წამოვიღო. ბიჭო. ცოტა ხანში ნაკრებშიც მიგიღებ რა. ზან სუკნების ნაკრები თუ შეიკრიბა საქართველოსი. მაიკები кайმარა, ერთად რო შევიკრიბოთ და ეს ხურსასმენები რო გადაუგდოთ ამას. ზატო. სუკეთი, აი სუ და ეს რა ხან რას ელაპარაკებ. არა, ამ ხურსასმენებზე დამაგრებული არის მიკროფონი. ვიცი, მაგრამ ეს ის ხურსასმენებია, სულ რო გიკეთია. ხო, ეგ არის, კი. მაგით ვიცა. თუ გინდა მიკროფონი იყოს, აი აქ გადავჭერ. ეს კონდეს. აუ, თქვენ არიცით როგორ გვაწუხებს ამ ხურსასმენებს. რაღაც ყველა პარაგელაპარაკა საქმეა, ისა რაღაცას გემოთ უცებ გაიჭობს. ხო! აი, ხანდახან არის რომ ეს უკეთია და აბზორც უსმენს და დღეს დაურეკ ეს. შოუზომ დაურეკა. და ანდროს ჩვენი მეზობელი ოფისის გოგონა მიესალმა რა გამარჯობა და ამან ხელი აუწია. გამარჯობა შონზო. გაუგნებული იყო ის გოგონა. მე შევიდა ეგრე ოფისში. კი, ხდება ხოლმე. ხოლმე რა უკვე მოიმატა. როგორ ახარ დათუჩა? კარგი. ჩამთავრე ეს ფეხბურთები? გუშინ უყურე. რას. მე გუშინ ძალიან ბევრი რამე იყო საყურე. გუშინ იყო სამი ფინალი. ხო და ერთ ფინალს უყურე, რომელიცაც უნდა მეყურებია ინგლისესპანს. მე ვიფიქრე მეორეს უყურებს ხო, მაგრამ გადაიდო. კოლუმბიელი 6000 კაცი შეცვივდა სტადიონზე და სანამ სათითოეთ არ გამოიყვანეს, არ ჩავატარებთ. მე გადაიდო და გვიანდა. ხო, მე არ მეგონა ასე მალე თუ გამოიყვანენ. 6000 კოლუმბიელის გამოყვანა არ არის ის. ეტყობა, გამოყვანა ადვილია ეტყობა, რაღაცით გამოიყვანა. დავიძინეთ და 5-ზე დაუწყიათ უჩემოთ. კი. იმას არ უყურე ჩოგბურთის ფინალს, ვიმბლდონის ჩოგბურთს არა. აუ რა, სხვათაშორის თითქოს ხო სანახაობი უნდა ყოფილიყო ჯოკოვიჩი ალკარას წინა წლის გამოცდილებით. გააცალმტვერეს. მართლა? ჯოკოვიჩი ეთყობა ეს ფეხის ოპერაციამ თავის იქნა. და ჯოკოვიჩი დამარცხდა. უფრო ის არის, ჩაამთავრა ფინალი. კინაღამ სამარცხვინოთ. ხო, აი მესამე სეტიც რო პირველი ორი სამი ყოფილი. რა მაინტერესებს? ჩვენ რო სახინგლეში ესპანელ გოგონას გულშემატკივრობით, რომელიც ფინალში ესპანელს არა, იტალიას. იტალიას. რა თქმა მაგარი. წააგო ფინალში მესამე სეტში გადამწყვეტში სხვათაშორის. მართლა? მაგრამ წელს უკვე მეორე ფინალი ქონა როლან გაროსსეც და აკაც. ანუ ორჯერ წააგო უკვე? მესამე ხა US Open-ს მოიგებს ალბათ. გასამდება. ეს დევაისი რატო დევს? ხოლმე. აჰა, ეს კიდე ერთი. გავლა. დაფარას გავლა. ჩვენ გავაგზელოთ? კი, კი. და მე ვთქვათ ეს დევაისი? კი, კი, გავაგზელოთ. რომ მოვა ჯაფარა. გადაეცირო ეს ფრაგმენტიც ამ მომენტში. და ჯაფარას გავლა გამოვლებში ჩამისვას. გაიგე? აბა გამოიწიეთ მოყვება, გამოიწიეთ. არა, არ მიყვარენ და ჯაფარას დაურეკეს და ვერ მართავს.
არა ხო და უმარ თავად შეიძლება რაღაცაზე აქ ფოკუსი არა არა მოდი სანამ ჯაფარა აი სანამ ჯაფარა მოაგერყეთ დღეს ქონდა და წელზე მოდი გაიხადე და გადავიღოთ სანამ ჯაფარა გასული რამე დავარქვა თანას ცუდი მომცირე ბიჭო კინდილა დავარქვა კინდილა კინდილა რანერ კინდილა არის იყოს კი მე მომწონს შენ ხომ მოგწონს კინდილა საყვარელი უფრო ვიდრე დამამცირე ხო და საყვარელი იყოს კინდილა იყოს მარა დათო მაინც ელზემოდ გაიხადოს და გადაუღოთ. რაღაცა უფრო ცუდ ბაყაყა, ბაყაყა რა დავა. არა, კინდილა. ბაყაყას არ გავს საერთოდ. მე რა. აბა ესე გადაიგო. გუშინ აღმოჩნდა რომ მე და იკო მერდროულად უყურეთ მაიმუნების პლანეტა 97-ს. ხო თუ მე რამდენი სერია? ხო, რომელიღაც. ეგეთი ცუდი ბევრი სხვა სერიალიც მინახავს. წეცა ეს ახალი გამოვიდა მაინც. სულ ახალი გამოვიდა ყოველ წელს რა. ხან რა ხდება ხან რა. აღარ გათავდა 20 მაიმუნების პლანეტა. ხან ერთად გათავდა ხან ისინი იგებენ ხან ისინი და მე ბოლოს ყველა ფეთქდება. ხა ხო და აი ბოლოს ყველა ფეთქდება. ესე დამთავრდა ესეც ხო ყველა? არა ფეთქდნენ კაცო. მე მეგონა რომ ფეთქდება. შიგნით რომ დაფეთქდა და რომ ხალხი რა. ფილმი ხო? კი ფილმი ფილმი. აბა მაგ სერიალს ვერ გავკაჩავდით. ნიკო ზემაკ ახალი ის. აბა პასაჟი. უცას ასოციაციო ამბავია. დღეს ეხა ჩაწერა რო გვაქვს, ნიცა ჩამოდის ბორებიდან. ხო. და ვიღაცა უნდა დახვედროთ. მე აქა ვარ, ჩემი ცოლი ბათუმში არის და ვერახერხებს, სხვა ახლობებს არ ცალიათ და გადაწყვეტა რომ დედაჩემი უნდა დახვდეს. შესაბამისად ნიკოს მოუწია სახლში მარტო დარჩენა. და დედაჩემი წავიდა და ნიკოს უბარებს რომ გაზი არ ანთო. უცხოს კარი არ გავუღო, ჩვეულებრივი სტანდარტული დებილობები რა. კი, კი, ნუ გეშინიო. და მეთქი გარედან ჩავკეტა. ბებოს გასაღები აქვს, რომ მოგაახებს. აი, არ არის პრობლემა. ჩავკეტე კარები. გამოვედი, ლიფტს ვიზახებ და უცებ მესმის აი კარის იქიდან რო ხმაგესმის. აე, ვატრაკე. პირველ დარჩე მარტო? ბიჭო. არა, მაგრამ უცხოს მოს უყურის და დღეს გავიგე. მეც მაგნიკოზე ისტორია. იგი ვა ნახე რა განვითარდა ქუთაიში რა იყო უი ქუთაიში ვიყავით მე ჯანე და ნიკო და კესო ფეგბურთზე ვიყავით და ნიკო კესოც იყო ფეგბურთზე კი ნიკოს კონდა ორი ისა ამოცანა ქუთაიში ვიკენდიას ხაბაბი და გელათი ნაენა და ისა მამადუს ახო ხო მამადუს ახო არ თამაშობდა გელათ დაკეტილია არ რემონტია ხაბაბი მეერთო. ხაბაბი რო შეჭამა, ზუსტად 1 საათში ჟელიბონებს ჭამდა. ხო, ეგ დესერტი, გიორგი. გადავიდეთ ახალ ამბებზე. მიდი. თბილისის მერიის ცნობით, გერბისა და დროშის ნიმუშების შესარჩევი კონკურსის კონკურსი ჩაიშალა, მოკლედ, იმიტომ რომ შეუსაბამო განცხადებები შემოვიდა რაც კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებდა. 27 ნამუშევარი იყო შემოსული. ანონიმურად, რა თქმა უნდა, და არ იძახდნენ ვისი რა არის და ასე შემდეგ და უმეტესობა დაიბრაკა, კი რა, ყველა დაიბრაკა, იმიტომ რომ ძირითადად ყველა გავდა საქართველოს დროშას და საქართველოს გერბს და ეგ მიუღებელი, იმიტომ რომ თბილისს უნდა კონდეს სხვანაირი თავისი. ის აღარ იქნება მხარბეჭიანი თუ რო არის ახლა. ფილიზის კერდი. ალბათ. რომელიც თავი მახსოვს თ მინოა ის თ. თუცარი, მიმინოცარი. მხარბეჭიანი მიმინო გინახავს? კი, ვარა. თუ არის შეულებრივი მიმინო, მხარბეჭიანიც იქნება. ოღონ სამხარესაა მხარბეჭი. მე ვიყავი. ხერ, ჩოგბურთი თამაშობდა და ის გავგანუვითარდა ძალიან. ნადალივით. ანუ მე ესე იგი მადა ჩამორჩი. ანუ გამოცხადებული იყო. ხო. ისა კონკურსი და გერბზე და დროშაზე. გაქვთ რამე იდეა? ჩვენ ხო არ მივიღოთ მონაწილეობა. გაქვთ რამე იდეა? რა შეიძლება რომ ეხა? იდეების მეტი რა მაქვს? მეც მაქვს იდეა. აბა მაგალითად? რავი, რანაი რაც გინდა არა. არა, რაც გინდა. რა გინდა? აი რა ეხა? თემატიკა მითხარი და თბილისი რა თემატიკა გინდა? თბილისი თუ არის? კოზია. თბილისი. ორი ლომი უნდა იდგეს აქეთი. ზოოპარკი, ეგ არის ზოოპარკის გერბი. ერთი ყავას უნდა სვამდეს. მეორე ელექტროსიგარეტს ეწერ. ლომი რატო? მაგრამ ლომი უხდება ქალაქს, რო იცავს. შუაში უნდა იყოს ბასლაინი. ბასლაინი აქვს. როგორ აი იქრა იდეა კი? მოეწონა კი. აქეთ საშა ურმეს სწრაფი ჯარიცხვის აპარატი, ტოტალიზატორი და აფთიაქი. და აქეთ ლომები არის ზედმეტი, ეხა რო უყურე. რასაც უყურებ ლომები ზედმეტი. აა ლომები იცავენ.
ჯორიტი განსხვავდება თბილისი ყველა დანარჩენი ქალაქისგან. ისა გეოგრაფიული მდებარეობა ურთიერთობა. თბილისი არის ურთიერთობა. შეიძლება მაგწიანდება რომ ეს მარტო გრაფიკული კი არ იყოს. რა მაინტერესებს პარიზს უნდა კონდეს რაღაცის. გოგირდის, გოგირდის. გოგირდის, გამონაბოლქვი. გამონაბოლქვი. გამონაბოლქვი და გო. რაღაც ესეთი იმაში უნდა გამონაბოლქვის არეალში. გემოც, მაშინ გემოც უნდა კონდეს. მიტინგი რო იყოს. რო არ ჩამოურჩეს. გადადექი, გადადექი რო იყოს. მიტინგი პასპორტში ხო გვაქვს? პასპორტი რო არ ფურცაზე ბო არ ჩამოურჩეთ რა ნიუ-იორკის გერბს რა ხატი ანი პარიზის არ ვიცი ჩიკაგოს ხო ვიცით ჩიკაგოს თამაში რომ მოგვი აა ის ხო იქ ძველი რაღაცები ახატია ინდიელი გემი ხალი და რაღაცა სხვა და რაღაცა სხვა აბა გემი როგორ არის ის არის ماشي არის გარაში ანთემ არ არის ტბაში არა ანთემ არის ანთემ ჰიმნი არის ჰიმნი მე რა გერბი რო ანთემ საკრიფავ და იქ ამოგიგებს გადახვალ გერბი სერჩისტი დოსტატია ახალი კვლევის მიხედვით უნაღდო ანგარიშსწორება იმაზე მეც გვახარჯიებს ვიდრე აქამდე ხარჯავდით ანუ მაყუთი როცა ამოგაქვს და 5 ლარიანს და 10 ლარიანს იხდი უფრო უფრთხილდები ფულს ვიდრე ტელეფონით წკაპაწკუპი რო გაგაქვს კი ეგ მართალია მაგრამ რამდენი ხანია მე უნებოდა ვატო ფსიქოლოგიურად რო ვიცი ვატო კი არა კვლევაში ერთ-ერთმა ავსტრიულმა კომპანიამ მიიღო მონაცემობა 17 ქვეყანაში ძენი ადამიანი რო იყვის არა მე დედათ იმ ფულს რო იღებ რო ხედავ რამდენი ხრჩება აი ხა დღეს რაღაცაში თქვა 300 ლარი გადა არაფერი არ დამრჩა. რა თქვია რამდენი ხრჩება რა შენ რაც ფული ქონდა სულთან და ქონდა? აბა ეგრე იყო ადრე. ბარათებამდე ბანკს რო არენდობდი სუჩიბეში გეტო. არა სახში არ დავიდი რამე ფულს. სახში რა არის? არა იქა სახში ხო აკლდებოდა და ხედავდი. არა სახში ძარცველები თუ შემოვიდოდნენ დარჩებოდი უარაფერს. რაც ქონდა სუჩიბეში გეტო. ნუ იქ. მართლა გეუბნები. აა რა სისულელებს ეძა. კი მამაჩემი ეგრე იყო. რაც ქონდა სუჩიბეში ეტო. ეთქვა თქვენ პარავდით. არ გამოურიცხა ესე რომ სახში სადმე ფული იდო არ ვიცოდი მე ბოში რო ვიყავ და მამაჩემს კონდა ჯიბეში და დედაჩემს ჩანთაში და მოგიპარია ფული სახლა ხურდები ხურდები რა მოპაროა ეხლა დევსტის რა დევსტი ხო მაგასაც აიჭირა იქნა დამიტოვეს რომ რეალურად არა არა სპეციალურად ხურდა რომ დევს რომ დაგჭირდება აიღე ისე მთხოდა რომ სუჭირდება 10 ლარიანი ხო ხურდა გარკვეულ წელს ჩემთვის 100 ანის ბიჭო მე რომ მე დროსაც ყვები გლარები არისო ეს რო კაპიკები ხო მანეთი და კაპიკები უზალთუნები აბაზები შაურები არის ეგენი ასეთი არის მანეთი და კაპიკი უზალთუნი კიდე უფრო ძველი ფულია არა უზალთუნი ძველი იყო აბაზი და კაპიკი აბაზი ძველია კაპიკი ეძახდა შაუს და აბაზს ხუთ კაპიკანს და ოც კაპიკანს კი ახალგაზრდებს ისა ძველ ფულზეც ხო ანგარიშობდნენ კი რამეც მანქანაში მაგარი რა იყო იცი ეს შევამჩნიე ბებია ჩემზე დაკვირვებისა სხვის ფულს ძველი ფულით ამბობდა ანუ 10000 აქ იმას და თავის ფულს ახალი ფული ანუ ის 1000 სხვას რო ქონდა 10000 ყო ამას რო ქონდა 1000 პენსილვანიაში გუშინ გაიგებდით ალბათ ამბავს დონალდ ტრამპს ესროლეს პეცუზეა გადარჩენილი მილიმეტრებში 10 და 20 წლის ახალგაზრდა იყო თავდასხმელი რომელიც ლიკვიდირებულია აგრეთვე დაიღუპა ვიღაც ერთ-ერთი მე მგონი დაცვის თანამშრომელი და კიდე დაიღუპა ვიღაც დაიღუპა თუ დაიჭრა არა ერთი დაიღუპა ორი იყო მძიმეც და ერთ-ერთი მე მგონი გარდაიცვალა მე მგონი ერთი დაიღუპა ერთი მძიმეც იყო ოჯან ხო თვითონ ტრამპმა რო თქვა ამის შესახებ ესე ბიჭო როგორ ესროლეს ა როგორ ესროლეს და როგორ აცილეს? ესროლეს და როგორ აცილეს? თუ როგორ როგორ ვინ რაზე დარდობს? არა, არა. ვინ დარდობს როგორ ეს? მაგარი ყისმათა არის რა. თელი მსოფლიო მაგას დარდობდა და როგორ ასკვი? ნახევარი მსოფლიო რა მაგ რა აცილეს და ნახე როგორ აცილეს. და იყო მსოფლიო ორ ნაწილად. არა, ზოგადად დებილობა არის ეს რაღაცები, მაგრამ. მაგრამ მუჟიკე გამო როგორ ეკირავებოდა ნახე იმას? დაცვას რო არ გამ არაო, არცოდარ წამოვალ. თან უცნაური არის, ანუ ეს ხო იგივენაირი, ანუ ძალიან სერიოზული დაცვა ყავს, იმიტომ რომ ყოფილი პრეზიდენტი. ანუ ყოფილი პრეზიდენტს ყავს სერიოზული დაცვა. ყოფილი პრეზიდენტს გარდა პრეზიდენტობის კანდიდატს ეკუთვნის სახელმწიფო დაცვა საკმაოდ სერიოზული. ხო და თითქმის ისეთი როგორც პრეზიდენტი. ხო და პლუს კიდე პრეზიდენტია.
და პლუს ბევრი ფული აქვს. და ხო დაიცეს მე რაგი. რა დაიცეს? იმანა აცივა თქო. იმის ხელიდან მკვდარია. აუცდა და იმიტომ წოცხა. იმის ხელიდან და ბებია ჩემი სპირიდან მკვდარია. არა, აც სანაცვლო კომედიური ანალიზია. ან გადაეფარო, ან ლიკვიდირება მოხდინო მანამდე, სანამ ესურის და თუ ესრო აცივა და მე ესროლი ეგ რა. მაინც ასე ხურში მოხდა ხო? ან თავი გამოატრიალა ზუსტად იმ კადრებში გაანალიზეს, მე იმ მომენტში ატრიალებს ზუსტად რა ეთყობა გასროლა და თავის რაღაცა თუ არ არსებობს, აი ამაზე იყო და ხო. აი ესე ყურის მოძრაობა რო შეეძლოს მაგას. მაგასაც აი ცილებდა. ხო, კაპ, გამიწევდა და სუპაიცი. შეხარ, შემდეგი კანდიდატი შეხარ. უნდა დავიწყო, მაგაში მოვამზადო ხალხ. დიდი თავი კი აქვს იმასაც. ამისი არ იყოს. კი, კაი დიდი თავი აქვს. მეორე ეს არის რა ქვია ამერიკის მეორე სიამაყე ჯო ბაიდენი. ნატოს სამიტზე აშშ-ის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა უკრაინის პრეზიდენტს პუტინი მიმართა. კი და ხო და წარადგინა. მაგის გარდა კიდე ეს ტრამპი უწოდა იმ კამალა ჰარის. უარეს და მიმართა. მაგარი აჭრილი. მე სამხაროში ცხოვრობს. ეგრა ჩვენ თორე თვითონ ძალიან ბედნიერია, რაღაც პრობლემა არა. ჯო პუტინიო რო დაუძახა ზელენსკის ის იყურებოდა აკეთიქითვის წამისო. თუ მიხარ მე ახოს ვიდეო. ფსონები დავდოთ. ვინ მოიგებს არჩევნებს? ამერიკაში ოღონ ჩვენთან ნუ დავდებთ ფსონებს. რა ვიცი, ჩვენთანაც დავდოთ. ჩვენთან მოახლოვდეს ჯერ ხა დაიწყო ამბავი. ჩვენთან იქ უფრო შორს არის. ჯერ ჩვენთან არის და მე არა. არა, ხო, მაგრამ იქ ხა ორი კანდიდატია და აქ რა ხდება კაცმა არის. ორი არის კი, მაგრამ ორი არის, მაგრამ ორივე კითხვის ნიშნის ქვეშ არის. ერთი ის არის, ესურიან გადარჩება, არ გადარჩება და მეორე მივარ, მივარ. ესურიან და თან იჭერენ პარალელურად. ეხა ყური გახვეტილი აქვს თუ წაკრა, წაკრა. აა. არა, გახვეტილი აქვს, მე მგონი, მაგრამ ნუ შეუკერავენ და ესენა გლაზოკივით არ დაუტოვებენ. შეუკერავენ, შეიძლება ის ჩაიდოს რა. გაუკერავენ. ხო, უკეთია თქო ვიღაცებს ის გლაზოკივით საყურეები. ისე რა არის ცი უკარო დაცვა გიდგას და წინ რო ხედავს ყურიდან ჩერეს ყური ჩერეს ყური რო იყურება ეგაც გამოცდილი დაცვა რა ეგ ეს შეიძლება მეორეც გაუხრიტო და თან კიდე ის ვიცი მაგარი სიგარეტის შესანახი შენებლოზე ბანკარი განგარდა. თან ეგ როგორ არის, იცი? თუ შუაში არ გააჩერე, მე ანისე არა. მე მგონი არა პირიქით. დაღან ხან მგონი არა პირიქით. დაღან დროზე უკარო საშველია ის გაჭედავს რა. ცოტა სქელი. ან პატარა ქახალთი უნდა შევხედოს. და ყურში ორსასმენები რა ესე არ კონდეს. ماشي და გამოტარებული. ოხ ბიჭო რა кай დაცა არის. მე რა მეში შეულია რომ გამოიჩენოს. ეგ ეხა ბაიდენმა თუ დამოუვა თვითონაც გაიხრეთა. თვითონი დირაკოლი თქვი. გადავიდე ჩემდე გამო. გადავიდე თორე კაცი ბეზზე გადარჩა და ავიგდეთ მას. მამაკაც 104 გველი ჩინეთის საზღვარზე შარვაოს ჩაგერებული ჩანთით გადაგქონდა და დააკავეს. აი ერთი პოსტი დაიჭირა 104 გველი. დააკავეს თუ გააკავეს? 104. 104 გველი შარვაში როგორ შეიძლება? პატარა ნანო გველები. და სადმე ქონდა? ჩინეთიდან გაქონდა გველები? არა, შექონდა. მე ჭირვა ხო საჭმელად. შეიძლება ჩინეთში 104 გველიც შეყვანა. მაგრამ შეიძლება დააკავოს. 104 გველი შეყვანა მე. 100-ზე მეტი არ შეიძლება. ჩინეთში რო შედიხარ, მე დეკლარაცია ზამს. თქვენი გველით ნუ შემოვა. ჩინეთში კი 104 გველი შეყვანა არც არ შეიძლება. მე თუმედეს ჩარვაში რო გაჩაკერებული. ჩინეთში რა, აი აქ რო შემოხვიდე გაგაგდე. შე თვითონ დაფიქდე რა სახში რო სტუმრად მოგადგეს ადამიანი, რომელსაც 104 გველი აქვს ჩარვაში ჩაკ. გაგეხარდება, მითხარი. ქუთაისში შეიძლება. რატო ქუთაისში და შეიძლება ამდენ გველიაც კიდე დაძინდა. არ არის რამე ქუთაის არა. ეს 104 გველი იყო?
ანუ სპეციალური შარვალი იყო ხო ალბათ 104 გველიანი 104 გრძელი ჯიბე ჰქონდა და ხო ესე მეტა წვრილი ჯიბეები ჰქონდა ხო წვრილი ჯიბე ჰქონდა 104 და ესე თავს შეაყოფინებ და მე ჩადიხარ რას იძახ ის რომ შარვალი რომ ვიყიდე შიგნი ხო ეს გველებიო თუ ვიტი მარტლებს ჩამიწურესო შემომიძურნენო იმით უნდა შეიო ჩოხას ისინი აქ უნდა ჩაისო გველები და თავები რო თამოყო და რა გველები რა ძვირიღის ეგეთი ჩოხა არ ვიცი არ წერია ესეთ დეტალები არაფერი სავარაუდოდ რაღაც მოგებაზე თვლი და ყველა დებილი ვიტ არ დაქონდა ალბათ რა შეიძლება მე უსაჯი ზლოკვები პირობითი ხო ალბათ ნუ გააჩნია ჩინეთის კანონმდებლობით რა სიტუალიზირებს არ ვიცი ისე როგორ უნდა გაიმართლო თავი და 104 გველები პოვეს ხოთ დედალმა მალე გველი ხავდა და დამრავლდა. რატო მაშინ ორი უნდა შეიძლებაოდეს? ხო, ორი. მაგრამ არა, ჯობია 104-ზე, ჯობია 2-ზე დაგიჭირო ნაკლებია ზისა. ჩემთვის მინდა. მართლა ჩემთვის. და რატო უნდა? კაი, და უშოთ ვერ. გასაყიდათ ალბათ ან შესაჭმელად ან რესტორანს აბარებ და რა ვიცი. ჩინეთია რა. აა, ანუ კონტრაბანდაა და არა ისა. და არა ჰუმანიტარული დახმარება ჩინეთის. არა, არა, ის რაღაცა გადატრიალების მცდელობა. არა, არა. არა, 4 გველი შეგიძლია რაღაცა სამთავრობო შენობა აიღო. ბიჭო, მან არ წერია. პარალიზება მოახდინო რა. ნაღდი გველები იყვნენ თუ ძალიან ცუდი ხასიათის ადამიანები 104 წამ. არა, არა, გველი. შემდეგი ახალი ამბავი, ერი ვეისტლესის ახალი ამბავი, გლობალური დათბობის გამო სოკოები მუტაციას განიცდიან. და უფრო და უფრო არამარტო ჰიპერინფექციურები ხდებიან. უი? არამედ რეზისტენტულებიც პრეპარატების მიმართ. რა და მათი მკურნალობა უფრო რთული და რთული ხდება. სულ უფრო მეტი სოკოსთვის გახდება ამ გლობალური დათბობის გამო ძუძუმწოვრების სხეული კარგი პირობები იმისთვის, რომ აა, იმ სოკოებს ამბობ ორგანიზმებში ეჩიტებიან. აა, მეთქი ის ნიყვირო იყიდება ეს რეკორდზე. არა, ხო, თუმცა ნიყვიც როგორ იმას განიცდის, იგივე აცოცივარი ის კი. არა, კაცო. აა, კილო ეს. ერთი კეცის 25 ნი ჩამოვიტარე. მართლა? ნუ გაიაფებულა, საშენ 40-ზე 25. ისი მომენტშია, რომ შემოდის მაშინ ძვირია და მე. ანუ ეს სოკო, რომელიც ადამიანის ორგანიზმში რაღაც მავნებელთვის ობების არის, გახდა უფრო ძლიერი და კონკრეტ სხვა სოკოებს, რომლებიც ორგანიზმში არიყვნენ, შეიძლება თავშესაფარი ხა მან აღმოაჩინონ ძუძუმწოვრების ორგანიზმში, იმიტომ რომ კარგი პირობები იყო. ანუ შეიძლება რომ ნიყვი ამოგივიდე. ხო, რაღაც მომენტში კი. ივლისი აგვისტო კი. წვიმიანი ამბები და ჩრდილში თუ დადგები. სოკოს ინფექციებით სოფლიოში ყოველწლიურად თქვენი აზრით რამდენი ადამიანი იღუპება? აუ ვიდი. არა, ეხა დავითვლი და გენცი. აი რა რა პრინციპით ითვლი? ვიდი და ხმამა ინტერესს ხმამა ხალხი ითვლი. გძეტა. აი ესე იწება თვა. მე ვთვლი რომ აი სოკოს ინფექცია ალბათ ექნება რაღაც 5% მოსახლეობის. მე ყველა ხო არ მოკვდა. ა ხო, მე თქვა ვისაც აქ ეს სოკოს ინფექცია იქიდან 1000-დან 1 რომ მოკლას, ეს არის 5000%, ხო? აა, ამოიღე ეს კალკულატორი. ძალიან რაღაცნაირად იტ. როცა ურეკავენ. არა. წერე, მე უპასუხე. 5000%, 8 მილიარდი გავყოთ 100-ზე. ხო, აი 80 მილიონი გავყოთ 1000-ზე. 80000. აა, გამრავ 5-ზე 400000 წელიწადში. დაი, მოიცა. მე ვამბობ, შენ რა სამბო? არაფერს არ ვამბობ, მე არ ვიცი. მე ვამბობ 3.700.000. აუ, ეს ისე კითხულია გინდა. რა? 3.700.000. წელიწადში? ხო. მე რამდენი ვთქვი? ძალიანაც 400 10 ჯერ. სადღაც 1-0-იანი გახერფა. ეს იყო დღეისათვის ახალი ამბები. აი უყურებ და ეს მაისო ძალიან დახატა რა. ბიჭო, მართლა ძალიან ინტერესულად. მე არ ვიცი თქვენ რატო არ ნერვიულობთ, რომ უგერბო ქალაქში ცხოვრობთ სამი კაცი. ჩვენ იმდენი ხანია გერბი გვაქვს. ხო გვაქვს გერბი, ახალი არა. ვადაგაუვიდა. არა, ვადაგაუვიდა რა, ეს მაწონი კი არ არის. ვა, кай, უგერბო ხართ ამ წუთში. მაწონიან გველი კი არის. ქუთაისელების თვალში თქვენ ხართ უგერბო ხართ. ქუთაისის გერბზე რა არის?
ოქროსაც. როგორც პოტისაზე, ბათუმისაზე, დიახ, ონისაზე. დაახადეთ თქვენ, ცოტა ხანი გათხოვეთ. და ბიჭო ეს არაფერი არ გაგვიდა. იხოს ოქროსაც. გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე. შემდეგი ნაწილი არის სტუმარი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ტატო ბაციკაძე. გამარჯობა ტატო. გამარჯობა. როგორ ახარ? ცოტა მეძინება. დაღლილი. მე მგონია რომ თელი სოფლიო ამერიკის შეერთებულ შტატებს არ ჩაუთვლი ზემოთა ნაწილს, ანუ ქვემოთ ყველა დაიღალა მანდატს. ისინი პრინციპში თავისი კომპანია ამერიკასა, კანადა და კანადამ ისეთი ინერვიულში გავიდა კარგი. მართლა ეგ არ ვიცი. კი, კანადამ და ამერიკა ეგენც იყვნენ. არა, ანუ მე მგონი თელი სოფლიო აზიის გარდა ირანს არ უნერვიულია. იმათ აქვთ თავიანთი? ეგენი, არა, მაგათ იანვარში ქონდათ. ხო, ანუ ხა ეგენი მაშინ დაიღალნენ იანვარში აფრიკა და აზია. ანუ მოგლე დღეს პირველი მშვიდი ძილიაკ სოფლიო ევროპაზე სად ვერამე არის რამე თამაში? არა, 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 მოიცავს მართლა არაფერი არ არის, მართლა. ენტორშავას უწერთ ახლა ამას და ხვალ არის უკვე ჩემპიონთა ლიგა არის, უკვე დინამო ბათუმის თამაშობს, ხვალ მე არა ზეგ თამაშობს ბათუმი, ანუ ხვალიდან ისე ვისიწება. დღეს არ არის დატვირთული ჩვენთვის, ახ ჩვენ არასოდეს ესე არ გქონია. არა ბიჭო, ამდენი აღგვინერულია. ხო, ჯერ თავიდან შესარჩევი მე ისე გადაება რომ დავიღალეთ რა. კი და პატარა დასვენება გჭირდა. კიდე კაი ოლიმპიადაზე ვერ მოხვდით ფეხბურთით. ხო, მაგრამ ისინი ხო არიან საბოჭდავეები და ვიღაცა. ხო, ეგ ხო, მე მძახ ფეხბურთს რა. აა ფეხბურთი არა, მაგრამ ვეგაც ამდენ შეიძლება ზოტახან შეიძლება. ხა იწება 20-ში. ცოტახანი ვისვენებთ ძალიან, ერთი კვირა ასე. ხო, და იწება ეგ ამბავი. ჩოგბურთის ფინალიც იყო. ხო. ეგეც იწება. ოლიმპიადაზე დიდი ამბავი იქნება მაგაზეც, იმედია რაგბი იყო. ნადალს არა, ერთი მეორე, ორი რაგბი. იაპონიას მოუგებ რაგბში. კალათბურთი ხო და არის. დიკო მეუნებოდა გუშინ, ესპანელებს აქვს ძალიან მაგარი წელი რა. ყველაფერი მოიგეს. გუნდურებს. არა მარტო. უბრალოდ მოიგო ალკარაზმა. ვე ჩამოგითვალო სახეობები რა თან მოუგია. არა, რაღაც სახეობები იქნება, მაგრამ ძირითად დიდ სპორტებში მოიგეს რა. ფერმუჩი რეალმა მოიგო ჩემპიონთა ლიგა და ქალებში ბარსელონა მოიგო ჩემპიონთა ლიგა. ხო, ალკარასმა უნდონი მოიგო, ევროპის ჩემპიონატი მოიგეს, UFC-ში თოფურია, ჩვენი კი არის, მაგრამ მათის არის და ეს არგენტინაც სამახეობად ესპანურია. ეგა ჩამოთვალე რა. საშოს კოლუმბიასაც რომ მოიგო. ხო. კოლუმბია და კოლუმბია კიდევ უფრო მეტად ესპანურია, მაინც. ბაკეც იტალიის. ბრაზილიის გარდა ყველა ეგრეა მანდეთ რა. და ინის სურინამის თუ არ უბრალოდ. ეგენი არ თამაგათ არ ამაშებენ. დამპლები არის ეგო ნაშოვი. ეშინია. ხომ მე ცოტა ის ვიყავი რა ქვია, შედარებით დიდი ვიყავი ეგრო გავიგე რა. ამიტომ მე თვითონ მეგონა რომ სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე 10 ქვეყანაა რა, მეტი აღარ ითქო. მე რომ მოჩინო სურინამის იქითაა და ამათ უბრალოდ ეტყობა უთხრეს რომ შენ არა ზარია ქედანო და ათამაშებენ იქით. ანუ სამხრეთ ამერიკის კონტინენტზეა ქვეყანა. ხო და რა თამაშობს ილოთა მე ეს ზირა რა უთხრეს გასაგებია რომ არევასე ანუ თქვენზე უარეა ხო არა არ ვიცი ეგო ისეთი არისო სკოლაში რო შენობაში და სხვაგან რომ მიიყვანს ძალიან მსავრია კიდე არის გაიანა და საფრანგეთი გაიანა ფრანგული გაიანა ხო და ეგეც მაგარი ფაქტია ფრანგული გაიანის ის ეგეც ცოტა დიდი რაღაც შედარებით რო გავიგე რომ საფრანგეთს ყველაზე დიდი საზღვარი ბრაზილიასთან რო აქვს. ძალიან ძლიერი ფაქტი არის. რომელიც არ ვიცოდი ძალიან დიდი ხანდა რომ მკითხეს ვიღაცა თუ სადაც ავიკითხე რა საფრანგეთს ვისთან აქვს ყველაზე დიდი საზღვარი. მანია ის. რამდენი ქვეყანა თამაშობს? აუ ძალიან ბევრი. ჩილოეთში ძალიან ბევრი. ნუ 1-2. არა რაოცი კაც. ჩილოეთში არის 1-50-მდე. დინები არის. აი პატარ-პატარა კუნძულები რაც. ძალიან ბევრი ბევრი ქვეყანა ზემოთ თამაშობს. სამხრეთ ამერიკაში თამაშობს 10. დანარჩენი მისკი სადმაა ყველაზე მეორე ცენტრალური ამერიკა კარიბის ზღვა ჩილოე ყველაიქით რუკას რო შეხედავ ხო სამი გგონი ჩანს ბატემალა ჰონდურასი სალვადორი კუბა კონძულები ამაიკა რამდენია ცენტკიცი და ნევისი და ძალიან ბევრი ჰაი მე მგონი რომ ეგენი უნდა იყოს ცალკე ჩილოეთის ზემოთ სამი ამასო ხავსი გა ჩვიდრი და ამათმა რა ცუნეთ ის უკვე ესენსი კიდარა სურინამი გაიანა ეგენს გრენადა და რაღაცე ძალიან ბევრია ხო და გვიან რო დაიწყო ფინალი რა ხერხული არ არის პრესტიჟი ლისთან ლისთან არის უხე კოპა ამერიკას ფინალი მე მგონია რომ არავის არ გაკვირვებია და შესვენება თავიდან მეცოდნენ რომ გრძელი იქნება და შაკირა იმღერებს
მართალია, დიდათ არ გაუკვირდებოდა. ხო, რა, არ ამგონი. არ ორგანიზებულობის სამბავში, აი მაგათ ჩემპიონები არიან. აი რაღაცა სისულელი ეჭი ჩემპიონები. ეჭი 6000 კაცი რო შეცვიდა. სულ მგონია რომ პოლიციამ კი არ გამოყარა. ბილეთი ადებდა. ხო, იმიტომ რომ ორგანიზებული არის წება. მე ფული მაგ გაგახტი ძმაო და. შეიძლება პოლიციის ვერ უყურო. კოლუმბიელებისგან თან არ იქნებოდა ეს უბრალოდ. ეგეთი ამბავი გავრცელდა რომ ფეხბურთელები გავიდნენ სტადიონიდან გარეთ, რომ ნათესავები მოიყვანათ, ვერ შემოდიოდნენ თან. მართლა? თავი თავისიანები. ბიჭო, მაგარი. ხო. რაღაცა გვიდია წინათ ამ ნახევარფინალში ფეხბურთელებს ტრიბუნაზე მოუწიათ ავარნა, რომ ნათესავები დაეცვათ. ხო. ხო, ნუნიესი ჩკუბობდა კოლუმბიელებმა გულშემატკივრებთან და ხიმენესი კიდე. ხო, ერთი მხრივ ამერიკა და ეგ არის ხო, დაიცავენ თავს, მაგრამ ეგ პრეზიდენტს ესურიან იმას. და რეულობა რა. შენ ხარ არგენტინის. დაიცა ერთი წამი ეს ვერ გავიგე, ანუ მიღაც ფეგურტენც ბიზაშვილი იჯდა იმაზე. იმაზე? დაარცხეს და დაუძახა თავისიანს. ანუ დაუძახა და აი ამოდი მიშელი ხო ხედავ მიწამენ და იმავდა ერთი წამი გაჭერი. ავიღე. არა, თამაში მე ვიღე. და უცნაური ისაა, რომ ვინც დაცხო ისინი მოიგეს იმათ მაგრამ კარკასეაზონ ყოფილიყვნენ. მაგრამ მაინც ატომბაც რაღაცას ერთშოდნენ ამათ და ესენი ავარდნენ წაგებული გულტელები. ხოშო ისე ეგ არ არის გასაპირი. მე როგორც ვიცი ინგლისშიც აი ეს ინგლისი ცნობილი ხულიგნები უფრო აქტიურები იყვნენ გამარჯვებული როცა იყვნენ. ხო. მაშინ უფრო მეტი მანქანა ტრიალდებოდა. ხო, მაგრამ შეშებოდა. მე ხო ისიც. ნუ ვიტრინა ინტროებოდა. იაპონიაში მაწონი რო ევას. მეუნი გამარჯვებული ისინი იცის რა. აი იტარტასი რო იყო. საერთოდ იცის ეს მოსახეო კალენდრებზე. ფაქტები რო ეცერა. საინტერესო ფაქტები. კი, კი, იაპონიაში მაწონი. ეგ კალენდრები რა თქმა უნდა. ეხლა რაღაცა გულიდა. მოაგა ინფორმაცია. ეგენ როგორ ეს ახლები ეხლა რაღაც ნანო ტექნოლოგიებზე და იზები. აი კალენდრები რო კიდე გამოდიოდეს ინტერნეტი არაფერი საჭიროა. ის იყო ჩვენი ინტერნეტი. ეგ არის ის. გამოდის, გამოდის, გამოდის და ბევრნაირი გამოდის. მე ეგ ნათესავს უყიდე მებოსტნის კალენდარი რა ეს. მებოსტნეებზე არის საინტერესო ფაქტი პირველად და ამარილეს სადღაც. ლოგი უნდა დათესო 4 შაბათს საურსე მთვარიდან მე 16 დღეს და ეს მე ბოსნების ათუ მე ბოსნე ასტროლოგების ანუ არა არა მე მე ბოსტნის კალენდარი და ესე კონკრეტულად თუ შენ ხარ მე ბოსტნე თავმოყარე აი კალენდარი არგენტინის თავგადაკრული ფანი ხარ ხო ანუ რაც გახსოვს თავი არგენტინას გულში მომ ხარ ნაკოფ არგენტინის თამაშზე არა არგენტინაში არც ცოცხალი არგენტინელი ანუ ესე რომ ხელი რო დაადო. ოიცა ერთამით. ანუ არ ყავს ნა. მარადონა რო იყო. არგენტინული სტეიკი გიჩნდა. არგენტინული სტეიკი მეჭამა. აა ეგ არის მაგედან. არგენტინული აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა ხო გაგიხარდა. მაგრამ მე არ მახსოვს იმიტომ რომ მაშინ ახლა ვაქცევდი მაგას ყოველდღიურად, მაგრამ ფაქტად რო პირველ ეგენი იყვნენ. ხო, 18-ში. ხო. რამე ვერცხლი მაინც შეიძინე და დადები სახში არგენტო ვერცხლი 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 ამათ მაინდენი მოიგეს რაც გულშემატკივრა ანუ იმდენი ფინალიზა აგას ჩემი გულშემატკივრების პერიოდში რომ ნადოთ მეძღება ეხა კოპა ამერიკა ეხლა კარგად მარი საქმე მაგრამ იქამდე 30 წელი დანჯვა იყო და ბოლო 3 წელი არ ავიხარე რეალურად თორე იქამდე უბედურება იყო მაგ კუთხე არაუშავს მარადონა რო იყო ჩამოსული 50 ლარი რო დაადეს ბილეთს ფასი машин ძალიან დიდი ფული იყო 50 ლარი დღევანდელი ალბათ 1-300 ლარია სადაც ავარაუდ 200 მაინც ხო და პატარა ვიყავი თან და მაგათ ამ მქონდა და ხა თან რიბიანი მარადონას ყურება დიდად ხოდა ხა მარადონა ნანახი რო არ ყავს როცა არი იყო იმას ნახა ურაც ამის ნახვა ხა რაღაცა არ მომინდა მაინც და მაინც და მანდ ვერ წავედი და მესი რო იყო ჩამოსული მან ბილეთზე არც მიჩალიჩია იმიტომ რომ ვიგიჟე რომ შანსი არ აქვს უკეთეს ო შანსი არა მეთქე ხაი ვერ ვიყიდი რა ხე ვიქში თან ცოცხალი ვიგიხო გააკეთე საიდრო დაიხურა და ორ დღიანი რიგი რო აი თქვი ვერ დავდგები ვარიანტი არა მე წავედ ბათუმში უბრალოდ ის ბევრი და წინა დღეს დამირეკეს 350 მაგას მაგრამ მაქო ბილეთი ჩამოდიო რა ჩემი მაისურივით მოსულო და მეთქე ხა ჩავიდე აქედან დავესწროთ ამას უკან წამოვიდე და ორ დღეში მისაც მივიდიოთ მე ბათუმიდან და კიდე უკან და ზა დავილ თან ბანძი თამაში იქნება თქო რა სუპერ თასი რა უნდა გამოვიდეს თქო ნაბოთ ვერ წარმოვიდგენდი ეგეთ თამაში თუ გამომაზრდა მოვიდე ერთელი ყველა გოლის მერე ყველა გოლის მერე დისტრაქში ვიგინებოდი ბათუმში ვიჯექი ბათუმში ვიჯექი სახლში
და სილკეზე ბილეთი ხო რეალურად კონდა და სილკეზე ბათუმში წვიდა ხო არა წვიმაც შევა წვიმაც იყო დაჟე კიდე ხო დამატებ უეფა აღიარა საუბრები თამაშად ეგ თამაში იმწერ ხო სასწაული თამაში იყო ანუ მე ვფიქრო სუპერთასია რა ერთით მოვლი რაღაცა ბანძი თამაში იქნება თქო რა ხა აუ წამოსული საქართველოს თურქეთზე წამოსულიყავი დორტმუნდში იქ იყო არგენტინელი მსაჯი ხო, კი, განახევდით. აა, სწორედ პირველი ის იქნებოდა არგენტინელი სტადიონზე, რასაც ნახავდი. რა გრას ფიქრობ, სოფლიოსთვის ეხა რაც ჩანს, რომელი ნაკრებები არიან ლიდერობაში? სამზად. აუ, აუ, ძალიან ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ ორ წელიწადში ძალიან ბევრი რაღაცებია. ეხა ეხა ამ ეტაპზე რა. ამ ეტაპზე არგენტინა ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ყოველ ვარიანტში, აგერ ესპანეთი, ვინც მოიგეს ხოლმე. არგენტინა და ესპანეთი რო შეხვედროდნენ ერთმანეთს, ეხლა. შეხვდებიან. არა ეხლა აი შეხვდებიან გუში აა ვინ მოიგებდა შენი რატო არასდროს არ ვიცი რასაკეთე სუპერფინალი რო იყოს ეგეთი რა კოპა ამერიკის გამარჯვებული არის მართლა იქნება იქნება აა როდის უწევს ალბათ რომ მალე იქნება წეს ორ წელიწადში გუში რო არ ვიცი მართლა აზიის ლიგა აზიის ლიგას არა თამაში არა არა დესიმინაცია სერიოზული ხო ყოველთვის აზიას მიყავდა რა მიყავდა ანუ აზიის ტემპიას აა აზიის ტას ეგ ვინ მოიგო აა ეგ მოიგო ყატარმა მოიგო არა ყატარმა წინა მოიგო აი ხაც ყატარმა მოიგო ეხა ვინ მოიგო არ მახსოვს ანუ ეხა არ მიმყავს როგორ იყო იცი სილგზე გქონდა ორივე იანვარში და აზია წავიყვანე პირველი თამაში ტურნირის საერთოდ ახსნის იმის მე მთელი ტურნირი რაღაცა მიყვანე და ვიჯექი აფრიკაზე აფრიკის თასი მიყავდა მთელი აფრიკა ვინ მოიგო აფრიკა გენიალური ისტორია ფერმუთი ვისაც უყარს ეცოდინება თქვენ შეიძლება უფრო იცოდეთ ვიდრე თქვენ ჩვენ გენიალური მინდა გითხოვო ბარა ეგ ისეთი ამბავია როგორც არ უნდა არასდროს აფრიკაში თუ ტარდებოდა გამეღონისძიება ფერმუთი უყარს მაინც ხო ის კი მაგრამ ცხელა ხო მაგიტო იანვარში თამაშობ ხოცავს ხალხი ერთმანეთს ეგ კი კი ეგ პრობლემა არის არ შეიძლება რაღაცა აი მართლა როს არ მომხდა რა არც მან არ მომელოდეს რომ მოხდეს კიდე რა ტურნირი დაგდებოდა კოდივოაში. აჰა. და იქაც ეგეც სისტემა იყო, რაც ევროპის ჩემპიონატზე ხა მესამე ადგილს ნებიცა, ჩვენ რო ვითვლით რომ იქ ავაწყოთ და. და კოდივოარი იყო პირველ ჯგუფში, ხო როგორც მასპინძელი. პირველ თამაში მოიგეს, მეორე წააგეს საზიზღრად 4-0 თუ რა ნიგერიასთან და მესამე წააგეს. და ნუ ამათ ჯგუფი რო დაანათოს 3 ქულა აქვს და ბურთები აქვს -4 თუ რაღაც და. ფიქრობენ რომ სულ ავარდით რა, იმიტომ რომ ქვემოთ კი არის ესე სიტუაცია, რაღაც ორი შედეგი შეიძლება დაუჯდეთ ისე რომ გავიდნენ მაგრამ ნუ თითქმის შანსი არაა 3 ქულით და -4 ბურთებით ვერ გახვალ რა. ჩვენას თვითული იცოს და ჩვენ ნაკრებს. ხო ხო. გააგდეს მწვნელი. ვინც ყავდათ რა? გამარაზებული. ხო, არა მოიშორეს რა ტიპი. შემდეგ დღეს მეორე ჯგუფში განა ეთამაშებოდა მოზამბიკს და რომ მოეგო. თვითონ გადიოდა ჯგუფიდან და კოდივარს მორჩა ჩარჩენილი იქნებოდა რა. 2-0 იგებდა 91-ე წუთამდე ზგანელები. და იმან გაუთანავრა მოზამბიკმა, ორი გოლი გაუტანა, მორჩა ფრედ და კოდივარმა ამას მაინც გაასწრო, პერსონალად გაასწრო რა. 91-ე წუთის მერე 2-0 იყო. ორი გოლი გაიტანა მოზამბიკმა გაუტანა განასწრო. 4 თუ რა, ან მალევე ბევრი არ უნდა მოგდებოდეს. 25 არა. 91-ე, 93-ე, ეგრევე გაუტანა. ეგრევე გაუტანა. მეორე შეუგდო იმან რეინელდომ იმაში რო არის, აკვე ატლეტიკოს. და მოზამბიკის საფეხბურთო ჩარჩილდებოდა ჩარჩა ეგეც ამ ფრით, აი რაფერი ვერ ეკნა და განაჩაიდო. და ამ კოდივარმა ხო გადაასრო ამერც და მე იყო ერთი თამაში მაროკოს უნდა მოეგო ტანზანიისთვის თუ ვიღაცისთვის და გადიოდა ამიტომ კოდივარი მოუგვა მაროკო ტანზანიას და კოდივარი გავიდა ჯგუფიდან და წნელი რა წნელი აღარღოთ გავიდეს ტიპი ხო რა თქმა უნდა მოიცა მოდი ხა გავიდა იმიტომ გავიდეს რომ ცუდად იმუშავა რა არა წნელის გარეშე ტურნირზე გუნდი დარჩენოდეს ეგეთ აფრიკაში რო აგდებენ თან გინებაც მოყვება წემაც აგდებენ შეიძლება მარჯვენა მოაჭრეს არა მან ყველაზე გადაობა ისა რომ ეს ტიპი მე წავიდა მარსელში დანიშნეს წნელად და მიგ მაგრად იმუშავა თან ან მე კარგად იმუშავა რა. აქედან ხო გააგდეს პუნჩნოლო დარჩა გუნდი. და ამის ასისტენტი ვინც იყო ეს ფეგურტელი ყოფილი, იმან გამოიყვანა რა. ტიპები ადგნენ და გართალი აი რაღაცა უბედურებები ხდებოდა, ბოლოწუზე ათანაბრებდნენ რაღაცა, მაგრამ მეორე ფინალი, მეოთხე ფინალი, ნახევარ ფინალი გაიარეს ფინალში გავიდნენ და მოუგეს იმას, თუ ზუსტად მახსოვს ნიგერიას მოუგეს ისევ, ვისაც მანამდე ეთამაშნენ რა ჯგუფი. და ჩემპიონები. ჩემპიონები გახდა. ვის ახი მწვრთნელი არ არის საჭირო. არავინ არ მიჭერს. მწვრთნელი უშრის ყველა. ეგეთი ფაქტი არა მე არ მახსოვს, ოდესმე მომხდარიყო ჯერ ესეთი რომ მწვრთნელო გუნდი გახდა ჩემპიონი. მწვრთნელო გუნდი გახდა ჩემპიონი და თან საერთოდ მწვრთნელი რომ გაეგდო ტურნირის მიმდინარეობისას, რომ გუნდი კიდე ტურნირზეა და მწვრთნელი აღარ ყავს, ეგეთ რაღაც არ მახსენდება საერთოდ და თან ეს გული ჩემპიონი გახდა მე. ანუ ეგეთ რაღაც ვა, უცნაური რაღაც მოხდა. აფრიკა ყოფილა საინტერესო, ანუ ამ კოპა ამერიკას და ევროპის ჩემპიონატს რო გვახურებინე. არა, კი, არის მასშტაბური ტურნირია. ყველაზე უცნაური გვარის ფემურთელი რა წარმოგიდგავს აფრიკის თასიდან.
ბიჭო, არ გამიმართლა მადაგასკარი არ იყო, თორე ბიზნესი იქნებოდა. ევროპაშიც რა, რატო მადაგასკარის გვარები? ო, აი, ალბათ კომენტატორის ჯოჯოხეთი იქნება მადაგასკარი რო თამაშობ ტაილანდთან. ან მადაგასკარის ჩინა ჩემპიონატი. მადაგასკარი და ტაილანდი არის ნაკრებების დონეზე, მადაგასკარი, ტაილანდი არის შეიძლება ერთხელ იყო. მე ბედა ბიძინა ვაკეთე, ბიძინა აკეთებდა, ნუ გადაცემა გოლს ბარათაშვილი. ნახავ კონკრეტო მას. უცნაური იქნება და ის ვაკეთებდა გადაცემა გოლს მაინც. და გადაცემა გოლს აკეთებდა. და ნუ მეც ეხმარებოდი თანაწამყვანებით ვიყავი და თანაწამყვანი და აზიის ჩემპიონთა ლიგაზეც რაღაც კადრები მოქონდა ხოლმე და ის ტაილანდური გუნდები გაიჭიდნენ მერე რა. აი ეგ იყო, აი ლექსადრო, ნუ რაღაც ეთქვა სახელებსაც სპეციალურად ისე არქმევენ, ეს რო გაიიწო. რაღაცა ივითმება და ძალიან უცნაურ სახელს გვარი აქვს, ეხლა მაგალითსაც ვერ მოგიყვან ისეც რა. ტაშფანდურ ტაშტიპანტანი. აი, ხო ცვეთში, ცვეთში ეგეც სახელი არის, მართლა. ტაშფანდურ ტაშტიპანტანი. ოჰო, მართლა ეგეც, მართლა შეიძლება. ეხლა ჯობია გასწორებული სახელი თქვა, მართლა. მართლა შეიძლება იყოს. ძალიან უცნაურ სახელს გვარები. ექვსი ნომერი იყო. ტაშფანდურ ტაშტიპანტანი, ხო? და იყო კიდე ნუ მადაგასკარის საერთო საგის აი ერთი ფეხბურთელი მახსოვს ჩემ ბავშვობის პირველი ტიპი მადაგასკარელი იყო ისა ერიკი არ ვქვა პეტრე სახელი კონდა ერიკი და გვარად იყო რაბეს ანდრატანა მაგრამ ეგ კიდე არაფერი არ ამდო არის ერთი ფეხბურთელი იყო რაჰერი ჰარი მანანა და რაჰერი ჰარი მანანა რაჰერი მანანა მახსოვს ბოლოში რაჰერი ჰარი მანანა მანანას ეძახიან როგორც მე კაკა აი მადაგასკარელებს გვარები არის არ ამხელა აი რო ჩახედავ აი არ მთავრდება რა დონ გადაობა ისაა რომ უცებ აი მადაგასკარი პაიფო ხოლმე რა ამდენი წელიწად შევეთქო მახსენდება და მადაგასკარის იმაზე შევდივარ ვიკიპედიას და გვარებს უყურებ რო პაიფო ამ გზელი გვარებს და ზოგჯერ ისდება ხოლმე უცებ ვიღაცა ჯო კომისი აი რაღაც აი ამ ვახანალიაში უცებ ერთი ჩუვაკი ეძრობა ვიღაცა აშკარად რო ამოვარდნილია იმ სასტავი ხა დუალი იმი კვარაცხელია ინდონეზიის ჩემპიონატში ხო 30 მას ინდონეზია იყო ეთყობა რაღაცა ის იყო. ძალიან ნახული. არა, ნახი, მაგას ამაყურებინებს კაცო. ინფორმაცია, პრინციპულად ინფორმაციად გავაძრე რა, რომ გადაობა გაიჩნდა, რომ ინდონეზიის ჩემპიონატში თამაშობდა რობერტო ბაჯო, რომარიო. აუ, ის კი არა, ნახდი კი. ანუ ვიღაცა რა, ინდონეზიელი მოთამაშეა, რობერტო ბაჯო ქვია, ტიპი. ფალშივე. გიორგი კინკლაძე. მართლა? მართლა. მაგარი გოლი გაიტანა, რა, ვიდეოიდო რა და გამაურების გახარებული ინდონეზიელი, აშკარად ინდონეზიელია, როცა დავიძე. გიორგი კინკლაძეო ეწერება ქვემოთ. ქართველიც თამაშობდა. გიორგი კინკლაძე სახელია, გვარიც აქვს. არა, ანუ როგორ იყო ისე? გვარია, გიორგი კინკლაძე გვარი. ხო, თუ რა. არა, გვარი, ან არც მე მგონი კლიჩკათა აქვს ამასაღებული, ზემეც ახლა დაგმიგო. გიორგი კინკლაძე იქნება სახელი. არა, გვარი. გიორგიცაძე ავერა მანანა თუ რა. ხოდა მე არა მე მგონი როგორ იყო იცი ამათ სახელები აიღეს, ანუ კი არ დაარქვეს ესე. ამათ აქვს დახებული თუ რაღაც ფსევდონიმად რა. შეული როგორც იმას რა იმაში ხო შეგიძლია PlayStation-ში რომ აი სახელებს არქმევენ ბრაზილიაში გენიალურ სახელებს, მაგალითად ფეგმუთელები არიან ეხლა ამ მომენტში მოქმედი ფეგმუთელები არიან რობერტ კენედი და ჯონ კენედი. მართლა. ოჯმები არ არიან აქ ესენი. ა. მე არიან რა რობერტ კენედი, ჯონ კენედი. ოღონდ ისინი სახელი ეგ სახელი, აი ტიპს ყველა ჯონ კენედი. გვალა დონასიმენტო რაღაცა დონასიმენტო რაღაცა ხო რობერტ კენედია დონასიმენტო რობერტ კენედი ყველაზე დებილი რა სპორტისტვის გიყურებია ყველა ცუდი სპორტისტვის აი დებილი აი დებილი აი რა რო ფიქრობ აი რატო არსებობს ეს სპორტი ცუდი სპორტი წესებიც რო ვერ გაიგე აი კუების რბოლა დაღმართზე გაიგე ხო ეგ მაღაზია ყველაზე უფრო უკეთეს პასუხს ჩვენი კაკაბა გაქცემდა კაკაბაზე ნუ ერთ პერიოდი აკეთებდა კალაცემას ეგეთი კალაცემა იყო ტრანს უორლდ სპორტი და აა მახსოვს მე აი მანდი იყო ასე უცნაური სპორტები ქონდა ხოლმე ცოლები ცირბილი აი რაღაცა ცოლები სა ზუმზე ცოლები მოკიდებული ეგე ჩვენც ქონდა პოდკასტი რო ქონდა მე მორისოლა შორს პუდინგი მორისოლა ეხა შორპანდიელებთან თუ სადღაც არის ტარაკნების რბოლა ეგეც იყო მე აი მაგალითად ხდებილი სპორტი არაა მაგრამ ბავშვობაში მახსოვს პირველად რო გაიჩითა საკაბელოზე პატა 90-იანებში ESPN-ი ჩაირთო შეიძლება მართ ხეგრე იყო ვიღაცას იქ მომუნდებოდა რა ჩაგიტავდა და უცებ რომელი რაღაცაზე ESPN-ი ჩაირთო რა და ახმეთქი ESPN-ი რა კაია სპორტ ცენტრი და რაღაცეები ბავშვობაში რაღაც გამიგია რო არსებობს და უყურებ ბეისბოლი გაიჩითა და დავიწყე ყურება და ფილმებიდან ახ ამერიკულიდან ნანახი მქონდა რა რო ეს რომ იქნებსან და ესო და ფილმებში ხო ის ყველაზე საინტერესო მომენტი ხო და მე მგონა რომ ეგ ამ თუ ითამაში რა რო ესო და არტყავს რომ გადააგდებს და რომ გარბის და ხალხი რო ყვირდის და რაღაცა ჯერ ბიჭო უკვე რაღაც არ მესიამონა რომ ნახევარი ტრიბუნა მცარიელი იყო ანუ უკვე რაღაცა ნიტო პონტი იყო რა ხმაო სიჩუმე ვარ ხმა არის მის აღულშმატკივრის რაღაცა ეგეც უჩეულო იყო და უყურებ რა და გამოიქანა ეს ტიპი ისო ამან და არტყო და გადააგდო რა ანუ ვერ დაიჭირე ტიპად არაფერი არ ხდება თუ
არ უხარიათ. ანუ ეს როშ წავიდა და დადგა. რეაქცია არავის არ აქვს, არავის არ გაუთხდა, არავის არ გაუხარდა. ყველაფერს ფეხები დიდი. აა, სამგლოვია რო ხუმარი ხა. არ ვიცი, 40 წუთი უყურე რა, არაფერი არ მოხდა ამ 40 წუთში, ანუ ტაბლოზე ხანგარიში წერია და ის არ შეიცვალა დიდი რა და მეთქი ამა დედაცვატია, მე რა გათიშოს ეგ ESPN-ი კიდე. მაგრამ ყველაზე აი 40 წუთი უყურე ვერ მიხვდი ვერაფერს და შევეშვი. მაგრამ კრიკეტი ვერ გავიგე რა, იცი? ხოლე გავს გზავს ბიზნეს აქვს თქვენ მარათაშულს ასევე, რომ მაქს სპორტის დედავატირეო. Ну, рагац тамаш укуребдио. Типи გამოიქანა ბურთი ისო რაღაც მოხდა და ორივე მუც გაუხარდა. ხო, ანუ ორივე მუც გაუხარდაო, ეგეთი რამე არ შეიძლება სპორტში ხდებოდეს, მე ზე თამაშებს. ორივე კეთ გამოფილი იყო. მე კრიკეტს რო უყურებდი, ხო, უყურებდი კი არა. ხო, რაღაცა დაარტყა და მესამე გუნდს მოაკლდა ხუთი. ხო, მე მგონი რომ ჩვენ ვარ ჩატატილები ორ გუნდში. დაანცენა. ალბათ რაღაც ეგეთი არის, ბიჭო. სხვაგან ხო შეუძლებელია ეგეთი რაღაც იყოს. აი წარმოიდგინე ევროპის ჩემპიონატია, კარგი გარღვევა გააკეთა. იყვაზე ესპანეთთან ჩვენმა რომელიმე ფეხბურთელმა და იგი ჩეხეთს მოაკვლა. ჩვენ მოგვიყვა ჩეხეთს დაეკვა. აი ესეთი რო იყო ზურა საინტერესო. ყველა ჩართულია რა. აინტერესებს. ჩემთან თამაშობენ ეზოში. კრიკეტი. იპოდრომზე. ხო და ანგალიში. ანგალიში ხომ ხო? კი. ძალიან ძიმე ბურთი არის. და 1-2 მანქანა რო გააფუჭეს. იმიტომ რომ ძალიან ურტყავენ ვარდება და პარკინგზეც. ბეისბოლის ბურთზე ძიმეა. ბიჭო, აი ეგეთი მე გიჩვენებს რა ხო? ხო და მე ცოტა დაიძაბა რა საქართველოს და ინდოეთ შორის ურთიერთობა ჩემსოში და აიო იმათ ფაბოდიშია და ეხლა თამაშობენ ჩოგურთის სპორტს. ხო, ჩოგურთის. აა, ხო, მაგრამ თვითონ მარტივი იქნება ალბათ. ხო და კრიკეტზე ანგარიში რო ეწერებოდა ხო? აი ბავშვობაში უყურებდი CNN-ზე, მე ვასებოდა 30 წუთიანი ის იყო სპორტის ამბები რა. უყურებდი ხო? აი პედრო პინტურო ახლა უეფას ყველა დის რომ იყავს წილისყა, მაგას მიყავდა ხოლმე, ხო? და რო იჩდებოდა ხე ясно ალბათ ბაზრობენ ფეხბურთი, კალალბურთი, ხო, კი, რაღაც ის და ბოლს კრიკეტზე საპარაკომა და ინდოეთმა მოუგო ინგლისს და შრი-ლანკამ მოუგო ავსტრალია. ანგარიში რო ეწერებოდა ვერ ხვდებოდი რა კრიტერიუმით მოუგო, ანუ ვერ ხვდებოდი, დღემდე ვერ ხვდებოდი მართლა. შეგიძლია კონკურსი ჩაატარო, ანუ ის ჩაატარო რაღაცა, თამაში გააკეთო რა, აი ანგარიში ანახე ტიპს. ხო და რა ანგარიში იწერო? მინ მოიგო თქვი. და ვერ მიხვდები ეს ინდისო. ანუ რა ანგარიში იწერო? 53, არა, 113 დრო 7 56 დროპ 15 და რაღაცას რას ვაგვერდები ხანდახან ის იგებს ხანდახან ეს ვერ ხოდე არა უცებელი მეტი კონდეს რა მოგებული ხანდახან ნაკლებს აკლობე მოგებული ვერ ამოხსენი просто იმას უსმენ ის რომ ამბობდა რომ ამან მოუგო ამას ხო SMS-ები წყდება SMS-ები თან ჟიური თეატრალურ შესრულებას არტისტიზმი კარგად მოიგე აი როგორც იმაში რა ფიგურულ წრილში ხო არის აი მართლა ისაა ძალიან ძნაური სპორტია მაგრამ ჩემთვის და დანარჩენი ისე რას მოესწარით ქართველი ბომბარდირი ხო ვერ წარმოიდგინე რომ ევროპის ჩემპიონატზე ქართველი ბომბარდირი იქნება მოკლოს მართალია ორ ფეხზე მდგომი ვერ არის ცივი წროვია როა კაცი გახდა ბომბარდირი მაგრამ რა მნიშვნელობა 6 არანაირ მნიშვნელობა სამაგერად მეკარებ რა რა იმითი გაასწრო 28 სეივია გაკეთებული 29 29 და მე ორი ადგილზე აქვს 18. აბურჯანია რო ყოფილიყო და რა მიქაუდა და ვაფშე პირველზე გავიდა. ანბანის მიხედვით ეს იქნება. ვინ ვის უწევს ანბანის მიხედვით? რაზე? აი 6 კაცი. არვი დაკო. და წესი შეცვალეს რა ნიშნავს? აი შეცვალა ნიშნავს რომ ყველას მისცეს? ხო, წესი შეცვალეს რომ თუ ერთნაირი რაოდენობის გოლები იყო, მაშინ საგოლე აა ერთსაც არ როგორ იყო იცი ხომ მე ადრე ხო ერთსაც იგი და საგოლე იყო ნახე როგორ იყო ბოლო 2-3-ეროზე იყო ეგრე რა იქამდე ასევე ყველა იღებდა ადრე აა მე შეცვალე ისევ შეცვალე მე შეცვალე და იმიტომ შარშან წინაევროზე შიკმა და რონალდომ 5-5 გაიტანეს და რონალდოს მისცეს მარტო ხო და რა მანდრი რა კრიტერიუმით არჩევა საგოლე პასი მე საგოლე პასი ქონდა მაგრამ მე სტატისტ ანუ ესე იწერება მაინც რა ისე რომ იტყვი შიკის ბომბარდირია просто ნუ ეხა ფიზიკური რაღაც ბუცი რონალდოს აქვს ახში შიკს არა აქვს მაგრამ ბომბარდირია ეგეც აი რო ვიღაცა კითხავს და რაღაცა შიკის ბომბარდირია ევროპის ისე როგორც აი 60 წელს ანუ შიკს სკრინშოტი აქვს მარტო ხო რა ან ისეთი ბომბარდირია პატარა პატარა რაღაცა დაუხატა ქაღალზე და ჩამოგიდებული ხო თან ხოშობ სია რო ნახე ძალიან ბევრგან არის მიქაუტაძე. მაგათად მარჯვენა თივის რაკატული. იქაც სამი აქვს. ხო. უნდა სამი ფიქრი. მე საჯარი მოდანვის არ გატარებ. მალი დალეული შეწენებებზე რა. მაგერია. მე გონიო სამართლიანია რა, ეგენ ბომბარდირობა იქნება გოლებით და გოლებით თანაბრად გავიტანე. იმ კალენდარში, კალენდარში. UEFA საიტზე. UEFA-ს კალენდარი აქვს. ამ UEFA საიტზე ყველა ესენ ტოპები რო ნახე, ერთგან საქართველოს ნაკრებიც არის პირველ ადგილზე და რაში იცი? რაშიც ჩვენი მეკარე.
ყველაზე მეტი ვურტი გვაქვს აღებული. ხო, ნუ ზეიმ, გაგიმედიებული. ეგ სტატისტიკა ამიტომ ძირითადად მეკარე და ეგ დაემთხვა, ხო, ხო. იშვიათად ორი მეკარე თამაშობს. ხო, ხავს ან სამი და მეკარე ვერ გამოიტანა და შეკა. თუ არ გამოიტანა თავით, აუ, თან ამეტი რა, რა, რა გვიგლაჟულეს. ჩეხე, მაგას. ჩეხე, სად დაგვიფასდა. და გვიგლაჟულეს. ჩეხების ხარჯზე 29 ბურთი შეგვეცო გაგვეცო. იმაზე იყავით. მე თურქეთზე პირველივეზე რა. მან პირიქით იყო ჩვენ უბრახუნეთ იმათ რა, მაგრამ არ გათვითამაშეთ მან. ხო, გადაგვიჩნე და ჩვენ არ გავგვიმართა და მეორეზე ისე გავგვიმართა რომ სწვენა და რო. აუ, არა, თო, მეორე პირიქით, ანუ კი გავგვიმართა ცუდად ვითამაშეთ რეალურად და ჩემს ვაჯობებს მაგარ. ბოლო მომენტი. ტრიბუნა კი ამ გადავარდი. ო, შეციკი ყავი? მაგაზე ვიყავი? აი, ბიჭი, ბიჭი რო ვარდებოდა. რო გადმორი იყავი მე და გიჩერდი, მე ვიჭერდი ქვემოთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუდიაში. პირიქით. წარმატებებს გისურვებ. ასევე. ამოვისუნთქოთ 1-2 დღე და მე ისევ სპორტული დიდი დავისვენოთ ხო. დიდი ამბავი იწყება ისევ ოლიმპიადა. ვიწყებთ ისე ნერვიულობას, დავიწყებთ ნერვიულობას. ხო, ანუ ისა მე რეკილი შანსები გვაქვს. მარი გამოდის და დაპირებული ვარ და უღურ შემოთქვირად და ყოველი თამაშის წინ გამოვიდეთ. და თვითონ მედლებს აღგვირდნენ. ხო, წარმატებები უსურვოთ ჩვენ სპორტსმენებს. აუცილებლად იწყება იმ კვირიდან და საჩუქარი ჩვენ სტუმარს ჩვენი სპონსორისგან ანა ოქსიდს ასაჩქარი ეს შენ აუშ ჩვენი სპონსორი ნიკორა ხორც პროდუქტები მე რომ ვიგეტალიანელებით ეგ დაახშირათ არის ჩვენთან სპონსორი ბიჭო აუ დაკურებული ვარ დათოს უყარს ეს კრაკომი ხო ხო მაგას ატრიალებს ყოველთვის ამას კიდე ხო ეხა როგორ დაემშვიდო ეს რაში ესა ეს კრაკოული დევს ყოველთვის ბიჭო თან ისე დევს რომ ნებისმიერ შეიძლება გადავარდეს და ვერაფრით ვერ მოუძებნი ადგილი რომ ჩავარჯო აი აა ისე აი ბიჭო ესე და კი კი ხარ როგორ უყურებს როგორ ჩადო როგორ ესეც კარიერა აი სამანახელავა რაღაც აი ეს უნდა მოვიყო ის მეხორცე ბაზარში რა აი აი დაინაჭერი ხავაკეთო ჩემი საკაბა გეთქვა კაცო არ მომზადებელი ვიყავ მადლობა მოკლედ მადლობა წარმატებებს ვისურვებ ამით ჩვენი გადაცემის სტუმრის ნაწილი დამთავრებულია გადავდივართ მომდევნო ბლოგზე დღევანდელი ჩვენი მესამე ბლოგის სტუმარია ანა ადამაშვილი გამარჯობა ანა გამარჯობა ციკლიდან გავიცნოთ ჩვენი YouTube მეზობლები როგორც არა YouTube მეზობლებს კარგად ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ როგორც YouTube მეზობლები პირველი შეხვედრა გვაქვს. როგორ ეს რა YouTube მეზობლები, ახალი გადმოსული. ახალი გადმოსულია, ჯერ არ გადმოსულა, ნავადები. ბოლომდე არ გადმოუტანა. რაღაცები გადმოაქვს და როგორ ახარ? კარგად, მაგრამ სერიოზული. დააჭიხელი. სერიოზული პასუხისგებლობა. კეთილი იყო შენი მეხი ჩვენ სადარბაზოში. ა, სადარბაზოს მეზობელია და ისიც დამნაგებელი ჯობი ახლოს რა არხი გაქვთ ახალი ახალი არხია ხო ორი ეპიზოდი დევს ახლა რამე კი ჰევი პროდაქშენის არხია და გადაცემა გამოდის რისი არხი პლენ ბი პროდაქშენი პლენ ბი პროდაქშენი ანუ რაღაც პლანმა არ გაამართლა არა სხვა შეიძლება ის ეხა მივხვდი რომ ყოველას ეგ ასოციაცია უჩნდათ და ვინანე ეგ სახელი მაგრამ გადააკეთე მე რა შენი რამე შენი პროდაქშენი რა plan b production ან რაღაცა ვერ წავიდა საქმე კარგად. აი რეალურად ის პრეცე იყო ის რომ ყოველთვის რაღაცა პრობლემა თუ ხდებოდა ხოლმე გამოსავალს მარტივად პოულობდით ხოლმე და ან ყოველთვის ქონდა გეგმა b რომელსაც თუ არ გამოდიოდა b ქონდა თუ b არ გამოდიოდა c ქონდა და ამ შემდეგ და ბოლოს plan b შეგვჭა. მაგრამ ეხა ყოველას უჩდება ცოტა სხვა ასოციაცია. ეხა ჩდება რომ პირველი გეგმა მაგრამ შეიძლება ერთ თვეში plan c გახდეთ. მაგრამ არა, ყველაფერი კარგად იქნება. კაი, ეს პროდაქშენი და თვითონ პროექტი? თვითონ პროექტი ძალიან დიდი ხანი მქონდა ამ იდეა. იმიტომ რომ ჩემი დები უყურებდნენ ხოლმე მსგავს პროექტებს, ანუ დაალაგების ვიდეოები ზოგადად არის ძალიან გავარდნილი ვიდეოები ყველა პლატფორმაზე, YouTube-ზე, TikTok-ზე, Instagram-ზე და მე ვარ ეგრე დაზომბირებული. ერთი ტიპი არის რომელიც გაზონებს ან ეზოს კი არა და ამერიკული სახლის წინ რო ბალახია და გარაში რო შედის გზა და კი მე აი იმას უყურებ ხოლმე ზუსტად ვიცი რითი დამთავრდება რომ ამას ეზოს მიიღებს მაგრამ მაინც ზომბირდები და უყურებ რა კი და პროცესმა იცი აი რაღაც ხავეთ ბალახს რო ჭრითთან რაღაცა კარგი საყურებელი მე მაგ 1000-ობით ვიდეო ნახი რაღაცა
დაკეტილი საწობი. აა, რო იხსნება და არა, ეს სხვა არის. აი, რო ხიდულობენ ეს სხვა მოყვა. და იქ რო იქეკებიან, იქეკებიან. არა, ეს სხვა მოყვა. ეს ანას ერთ სხვა. ალაგებთ? აა, ვალაგებთ სახლებს, რომლებიც არის ძალიან დაბინძურებული. და თავარი мотиваცია არის ხოლმე, რომ ისეთი პატრონები ვიპოვოთ, რომლებსაც ფიზიკურად ან მენტალურად არ შეუძლიათ სახლის დაალაგება. და დაუშვათ ფიზიკურად შეუძლია და ეზარება. აი, მაგალითად, პირველი სახლი. მაგალითად, гараჟი აქვს ვიღაცას. დაუშვათ. არა, რა სახში შეიძლება, რომ თუ гараჟი გაქვს დასალაგებელი და თან დეპრესია გაქვს. ვერ ალაგებ და დეპრესია არ არის. ვერ არის რამდენიც გინდა. უკვე ჩვენი ყარ. მართლა? აი, მაგალითად, პირველი სახლი ვისის დავალაგეთ, იმ ქალს ფიზიკურად შეეძლო დაალაგება, უბრალოდ მენტალურად ის პრობლემა ქონდა, რომ იმდენად ვერ ყრიდა ვერაფერს, აი მაგალითად, კვერცხის ნაჭუჭებსაც კი ინახავდა და კარტოფილის გაცხლილ აი ნათალებს. მართლა, აცლობის მანძილზე. კი, რაღაცა სამედიცინო გადაცემისკენ ხო არ მიდის. კი, ცოტათი ფსიქოლოგიური რაღაცა. 10 წელი კვერცხის ნაჭუჭები გროვდებოდა ერთ ადგილას. ბლომად კალციუმი ქონდა. მე მამის გათახრა როგორ შეხედე. მათ უკვე გეოლოგიუ და მოიხმარა. შეიძლება რაღაცა ფორმირება დაიწყო. შეიძლება ახალი სიცოცხლე გაჩნდეს. აუ, გიას თავობა, კარგი სათელს ახელი იქნება. არა, რა ქვიან თქვენ ამ ჩენელს რა ქვიან? კაფლაკი. აა, ჩანელს ქვია პრემი პროდაქშენი და გადაცემას ქვია კაფლაკი. იბლიანი კაფი. კაფლა, კაფლაკი. კაფი რა არის? კაფი. კაფი. ქართული კაფი. კაფლაკი თ თავსხლაფი ლაგები ამ უფრო ქართულია. ხო და შეიძლება ეს მაქინა წამოვიდა. თავსხლაფი. ის მაშინი იქნება. და არ უნდა ხო? თავსხლაფი რა. უნდა რაღაც ვერსიებში უხდება. თავსხლაფი. თავსხლაფ. ხო და ეს ხრ თავს ეკუთვნის თუ ლაფს? შუას. თავს ხლაფი. აა, შეიძლება მასე იწერება, მაგრამ მუნჯი ხო არის და ვა, მუნჯი ხო პირველად გავიგე. ამ სახლებს რო ალაგებ ეს კლასიკურად ალაგებ თუ რამე ფენშუის თვალის წინ. არა, ეგ წესებით ვიცით, მაგრამ უფრო მეტად ორიენტირებული ვარ ხოლმე მე პატრონის სურვილებზე და როგორ და რა უნდა მაგ ყველაფერს, მაგრამ ისე თვითონ დაალაგება ძალიან ძირფესვიანად კეთდება ხოლმე. დაალაგების დროს რამე ფასიანი გიპოვია, ღირებული? აი, უნდა ვაღიარო, რომ მაგალითად პირველი სახლი ძალიან, აი მაგალითად სამზარეულო იყო მთლიანად, აი აქამდე ნაგვით სავსე რა. აი ამ ჩუჩუ ნაჭუჭები. ხო, ნაჭუ. და ნაგვის გადაყრა რომ დავიწყეთ ამ სახლის პატრონმა ძალიან დიდი პატრონი. იპოვა იქ ნათესავი. სტაკაკული. ეგ უნდა უცხოეთში. ძალიან დიდი პროტესტი გამოხატა იმის შესახებ, რომ დაუკარგეთ ამ ნაგავში იყო ჩემიო მონღოლურიო სიგელიო. და მე მივხვდით იმის რომ აი ყველა პარკი ნაგვის რაც ქვენ გატანილი ჯერ არ ქონდა გადაყრილი ამ უქეკეთ, მაგრამ ის სიგელი ვერ იპოვეთ. ესე იგი სადღაც წაიღო იმან. ესე კარგად ვერ დაალაგეთ და სადღაც არის მიგდებული კიდე. ეგ მისასვლელი ხდეგო არ გიპოვია დაალაგეთ. აა, კარგი, ჯერჯერობით არა. რამე ცოცხალი ორგანიზმი? ცოცხალი ორგანიზმი. ანუ ცოპლანეტელი ხო არ გიპოვია? არა, ახალი სიცოცხლე რაღაცა ახალი ევოლუცია. სხვათა შორის აი ხა ბოლოს სახლში ჯერ არ გამოსულა ეგ ეპიზოდი. არა, ბოლოს სახლში იყო ბევრი ძაგვები, წერები. აა, ცოცხალი თუმკურა. ცოცხალი. აა, ცოცხალი, ცოცხალი არა უშავს, ესე იგი. აი, ველოდი სადაც უცხო პლანეტასაც მიპარი. ანუ რაღაც ეკოსისტემა იყო შექმნილი, სადაც თაგვები, წერები და ეს ადამიანი თან არსებობდნენ. 158000 ნახო, არ არის ხუმრობა სხვათა შორის, ეს ნიშნავს, რომ ჩემსავით ზომბირდებიან ვიღაცები და უყურებენ. რამდენ ხანში ერთხელ დებთ? აა, ჯერჯერობით თვეში ერთხელ გვიწევს. გამომდინარე იქიდან. ვინმე თუ იცით რომ ესეთი სახლი აქვს ვინმეს ან თქვენ გაქვთ ესეთი სახლი? ან თუ გინდათ გაიცნოთ. ანუ მაშინ ეს სახლი ესე დაიწყეთ ნაგვის მოგროვება. ესეთ რაღაც ორი ესეთ სიტუაციამდე მიიყვანეთ სახლი და მე აღარ დააყოვნებენ. მოვალთ ეგრევე. გამოიწერეთ ანას გვერდი და მე კომენტარებში მე სახლებს ავაგებ თუ დაუშვათ. ოჯახო უთიერთობებს. ან სიის დავაგება უნდა პარტიას პირველი. ისეთი მდგომარეობა გქონდა, უნდა დავეხმაროთ ჩემპიონის მაგაშიც. ან თქვათ უცხო პარტნიორებთან ურთიერთობების დავაგება ჭირდება ქვეყანას. ხო, დასავლეთ ხო, დასავლებები. ცოტა ხნის წინ რაღაცები მოხდა და ძალიან აირია ეს ურთიერთობა. ან კონტექსტს იმდენად ვარგებთ ყველანაირ სიტუაციას, რა იქნება ეგეს. ან თქვენ დავაგება დატოვოთ და მე მაგის გარშემო რაღაც ფერზე ვუასარა. რა მაინტერესებს?
გაგვთ კიდე რაღაც ადგილები ნანახი თუ ჭირს ეგეთ ადგილებს? აი რეალურად ეგ არის პრობლემა, რატომაც ხშირად ვერ ვდებ და თვე შეერთხელ გვიწევთ თვე ეპიზოდში დადება, რომ სახლების მოძებნა რთული და არგან არ არსებობს ისე. აი ქართველები ვარ ცუფთები. არა. არსებობს. თქვენ მოგიწევთ წასვლა უცხოეთში და იქიდან ჩაწერა, იქ და გამოგზავნა. აუ, აი ხა მქონდა ბოლოს შემთხვევა, მეოთხე ეპიზოდისთვის ვეძებდით სახლს და გამოგვიგზავნეს ვიღაც ქალს უჭირდა და დასალაგებელი ქონდა სახლი და თან ეს ქალი ვერ დგება საწოლიდან და ადგილზე მივედით სადღაც ძალიან ვარკეთილში ბოლოში და ბოდიში ვარკეთილელებთან და მივედით ავედით ვიპოვეთ ეს სახლი მე პატრონემ კარი არ გაგვიღო მეზობელს დაუტოვეთ ნომერი და ბოლოს დაგვირეკა ამ ქალმა და ისაუ შვილი მყავსო რამდენი წლის ხარო გაუთხოვარი ხარო და ბოლოს ანუ იმდენად შემაწუხეს რომ მომიწერა ნომერი დამეპუზუკა და ამიტომ კომუნიკაცია არის რთული თორე სახლები არ შეგო ეგეც რაღაც თავისებური დალაგება. კი, მაგრამ ეხა თქვენ მეორე არხი გლიჯოთ. ვალაგებ სახლებს და ვაკეთებ გემრიელ საჭი. მერე ნახე. ნომრის და. მერე აიყვან თანამშრომელს გაათხო. აიყვან და. მერე კონკურენციაში შევალიო. მესამე ჩენელი. დაოჯახების ცენტრი. მესამე ჩენელია გაათხო. დაოჯახება. კი. სლოგანი გაქვთ რამე? სლოგანი სავარაუდოდ გვაქვს უბრალოდ მეხსერის პრობლემა გვაქვს. კიდე ერთი მოხდა. ვის ოჯახშით ჩვენ შევა. ე კარგია, რა გინდა? ძალიან კაია, ძალიან მომწონს. და მრავალ წერტილი, იმიტომ რომ იყარიცი მე რა. ხო. ანუ ეს იდეა ორიგინალურია თუ ესეთ ჩანელები გინახავს? საქართველოში არა. სხვაგან? სხვა ერთ ფინეთში. ამერიკებში? როგორც ვთქვი, ამერიკაში არსებობდა ძალიან ადრე ეგეთი გადაცემა, მაგრამ მე არ მაქნე ნახი, ჩემი ინსპირაცია იყო ფინელი გოგოა, აური კატარინა, იუთუბერია. ქვია? აური კატარინა. აური სახლი ეს არის. აური კატარინა. გადამგვაც უწერია და არ ვიცი აური კატარინა ხო სახელი იქნება. ხო და აური ჯერ გვარი იწერება. ესე მამის. აი ეგრე ქვია ჩანელზე და საუდი. კატარინა საუდი. მამამის. ხო მამის. ხო და ეს გოგო სხვადასხვა ქვეყნებში დადის ესეთ დაბინძურებულ სახლებს პოულობდა. მარტო თუ ჯგუფთან ერთად? არა, მარტო. მარტო ალაგებს? აი, ეგ გათხოვდება თუ გათხოვდება. ხო და საერთაშორისო სპონსორები ყავთ და ძალიან ანუ სულ უყურებდი, ჯერ წუპები უყურებდნენ ჩემი დები და მე ვიყურებდი და მეც მინდოდა მსგავსი თან ვიცოდი რომ საქართველოში ქართული კლინ კონტენტი არ არსებობს და მეთქი როგორმე დავიწყო კლინ კონტენტი. ხა, ალაგების კონტენტი აი რაღაცაირად ჩანს და მაგრამ ერთი წლის წინ მომივიდა ეგ იდეა და მთელი წელი ვეძებდი ადამიანს წამყვანს, ვინც თან ცოტა უფრო კარგად ცილაპარაკებდა, საინტერესო ტიპებშიც იქნებოდა, თან დაალაგებდა და ბოლოს TikTok-ის საშუალებით მივაგენი ასეთ გოგოს, რომელსაც TikTok-ზე აქვს clean კონტენტი, მარიამ დიდებაშვილი, დაუკავშირდი და ის რას TikTok-ზე რას ალაგებს? თავის სახლს. და სახლის დაალაგების პროცესში ლაპარაკობს. სულ თავის სახს, ანუ აურეს დაალაგებს. ხანდახან ბები სახს, ხანდახან. აი დაუშვათ გინდა რომ პლინტუსებიდან ადვილად გამოწმინდო მტვერი და ამისთვის კარგია ხო? პლინტუსებიდან მტვერი აფრინდა. ხო, ხე პოეზია ჩაერთო. აუ სათა შორის იმდენად კლინ პოეზია. ხოთა შეიძლება ისიდან მომოტივირებელია მე რომ სახში რაღაც ლოგინის ალაგება მეზარავდა და ეგ მეგონა სახლის ალაგება ეხა ხვდები რომ აი გადაღების დროს იმდენ რაღაცას ვწალობ ხოლმე რომ იატაკი ესე არ უნდა მოიწმინდოს და ესე უნდა მოიწმინდოს რომ როგორ მოიწმინდოს 100 არა და 100 არა ეხა ეს მაგალითი მოვიყვანეთ მაგრამ ზოგადად თურმე კონკრეტული ტილოებია რომელიც იატაკზე რაღაც ლაქებს ტოვებს და ზოგი არ ტოვებს და ან მე რომ გონია რომ ჭუჭმის დარეცხვა და გამოგვარი დაალაგება, მარიამი რომ დავინახე საფხე კითრო ყველა კუნჭულიდან რაღაცას ფხეკდა, ვიფთი რომ თუმე აი ეგ რაღაცას ფხეკდა. ეგ რაღაცა ნერვოს შველის თუ ნერვოს აჩენს. აი რომელიღაცა იქნება. თუ ნერვოზის გამო არის ეგ. შეიძლება რომ ბინიდან მეორე ბინა აფხიკოს და თანდა თუ აი ვარ. აი სხვა შორის ნევროსთანაც ასოცირდება და ლაგება, მაგრამ გამიმართლა და ეს გოგო არ არის ნევროზული ადამიანი და აჰა, ჩეულებრივი. ხო. ჯე მაინც ზურგით ნუდა უდგებ. მითუმეტ ეს რაღაც დიდი პოლიჩოხი უჭირა საფხე კი თუ უჭირა. არა მფიკა. არ არის მცად ბედნიერი გამომეწყვილე. ამ დალაგების
ისინი რაღაცები ხო უნდა ეს ტილო უნდა რაღაც სითხე უნდა პოლის ჯოხი შენ ხარ ჩემი ბატონი ეგენი თუმთან ეგენი განსხვავდება თურმე მარტო ერთი პოლის ჯოხი პოლის ჯოხი ჩემ ბავშვობაში ვიღაცა პოლის ჯოხს კიდა ჩვენთან ეზოში და როგორ გვიროდა პოლიჯო ნიჩო მთელი ბავშვობა ფიქრობდი რა არის პოლიჯო ესე პოლიჯო აი მანდაც მუნჯი ხვარი რა არის ის ისლაპე ვა უკვე მეორე მუნჯი ხო ხოდა ამ მსყიდულობთ თუ ან თავიდან იყო მსყიდულობთ თუ იპაროთ მაღაზიები სპონსორები რომ აზზე მოვიდნენ და გამოჩნდნენ ხო ანუ თავიდან იყო რომ ვიყიდეთ პირველ ორ გადაცემაზე მესამეზე უკვე გამოგვიჩნდა მაგალითად ხსნარებზე ყავდა სპონსორი და სხვათა შორის ძალიან კარგი ხსნარები აღმოჩნდა და იმედია გააგრძელებენ და აი ხო ეძებთ პოლი ჯოხის სპონსორს კიდე ისად მეკანდა აი ეს კაცი პოლი ჯოხი და მოვაკითხა თაციცედეზე ხო მაშინ საბურთალოს ქუჩა ერთო ხო მე ეს მოიჭველი უნდა ნახა და შეფთავაზე მე რასაც უყურებ კარგად ვიდის სამ თვეში 158000 ნახვა ძალიან კარგი შედეგია ერთ თვეში 29-40 გაქვთ მეორეზე ესამეც რომ დაიდება, აბა თქვენიცით, წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა. გამოიწერეთ ვისაც ესეთი კონტენტი, კონტენტი, ნახე, ვისაც კლინ კონტენტი გევასება, გამოიწერეთ. კლემბი პროდაქშენ. წარმატებებს გისურვებთ, ბევრ გამომწერს, ბევრ სპონსორს. უღრმესი მადლობა. ბევრ ჩუშხიანს. ხო, ეგუნა მეტყვა და მიუღწია. აი, გავთავარი, გავთავარი ერთხელ. რაბა შენიცი. ამი დევანდელები რო იყიდო და თქვენ ძილო და აპინძო. ოი ოი. საჩუქარი. საჩუქარი და გავიწყდა, კი არ და გავიწყდა, კი ნახამ და გავიწყდა. ცოტა გასაწმენდი არა გვაქვს, მაგრამ რო დაიღლები წმენდით. ხო. მე რე არის კარგი რომ გაურმასწინდე. ამითი ეხა თქვენ და ამ ჩანთას გამოიყენებ ხსნარი. ნიკოლა ხორც პროდუქტების ყველაფერი. ძალიან გადაუსი ხელი კრაკოვს და ეხა. მარცა, მარდეში ხო. წარმატებებს გისურვებთ, ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დამთავრებულია. ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.